ნაციონალური მოძრაობიდან თქვენი კონკურენტი იქნება ბაქარ ხიჯაკაძე. ბოლო წუთამდე საუბრობდნენ იმის შესახებ, რომ ის იქნებოდა ქართული ოცნების კანდიდატი. იცნობთ თუ არა თქვენ ამ კანდიდატს ბაქარ ხიჯაკაძეს და როგორ კონკურენტად მიიჩნევთ? პირველ რიგში მადლობა პირიქით მოწვევისათვის და რომ მომეცით საშუალება აზრის გამოთქმის. ახლა გადავიდეთ თვითონ ბაქარს გამარჯვებით ვიცნობ, ასე ახლოს არ ვიცნობ და საერთოდ ვცდილობ რომ კონკურენტები არ დავახასიათო მათი თვისებები, წარსული და რამე. და სიმართლეც ვთქვა არ ვიცნობ რა. და ახლა უბრალოდ შეხედავად და გამარჯვებით. მეტი არ ვიცით. კონკურენტი ახლა კონკურენტი ახლა რეალობიდან გამომდინარე მთელი 2012 წლის მერე ქართული ოცნება ყველაფერს აკეთებდა რომ მთავარი ოპოზიცია ყოფილიყო ნაციონალური მოძრაობა და ახლა ეს ანგარიში გასაწევი ძალაა რაც არ უნდა ვიძახოთ ჩვენ მომწონს არ მომწონს ნაციონალური მოძრაობა რეალობა არის ერთი რამ რომ ამ პარტიამ დაამტკიცა რომ არის სიცოცხლის უნარიანი შეინარჩუნა ამომრჩეველი შეინარჩუნა ადამიანები თვითონ პარტიაში და არიან ახლა და ახლა რა უნდა ვქნათ ჩვენ იმას ჩინეთი ყარა და ეს პროვინცია რო გავწვიდოთ და არ დაგგვეჩეს არაფერი და რა უნდა ახლა უნდა დევერიოთ ახლა მის ამომრჩეველი დავხოცოთ არის ეს რეალობა ამ ქვეყანაში რომ ჯეჯერობით მაინც ყოველ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა არის ის ძალა რომელიც ხმებს იღებს და რომელიც ჯეჯერობით არის მეორე ადგილზე. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, კონკურენტი იქნება და რა თქმა უნდა, ხმებს აიღებს ახლა. ამ წუთა საზოგადოება როგორა მომწიფებული მესამე ძალისთვის, ანუ სხვა ადამიან არანაცის და არაკოცის მისაღებად და ხმების მისაცემად, ამას ეს არჩევნები აჩვენებს. მე იმედი მაქვს, რომ უკვე დადგა ის მომენტი, როდესაც ადამიანებს კისერშია გამოსული ამ ორი ძალის ვითომ ერთმანეთს ჭიჭიდაობა და აი რაღაც და ქვეყნის ჩიხში წაყვანა, მე მგონია მოწყინა ადამიანებს ნახოთ მაგ იმედი. და ისე რეალური ძალაა, რა თქმა უნდა და ანგარიში გასაწევი ძალაა. ქართული ოცნების კანდიდატს გოგლიჩიძეს ჩვენ ყველა ვიცით ეს ისტორია მისი რომ ის არის რეპრესირებული ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების დროს და ეს ხალხმაც იცის და როგორ ფიქრობთ აი ამ ვითარებაში როდესაც ეს კანდიდატი გოგლიჩიძე იციან მისი ისტორია რამდენად დაუჭერს ხალხი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს მხარს ან სხვა ვინმეს ან როცა არის ესეთი რეპრესირებული ძველი ხელისუფლების წინა ხელისუფლების მხრიდან კანდიდატი. მე არ მგონია ახლა ზესტაფონის სოფლებში იცოდნენ რომ ის რეპრესირებულია და ამნაირ რაღაც ტრაგედია გადახდა და მე რა თქმა უნდა თანაუგზნობ მას და ალბათ ერთ-ერთი ის ადამიანი ვიყავი რომელიც იმ რეპრესიებს აპროტესტებდა მაშინ და ებრძოდა ამას და ახლა მიკვრის ერთი რამ ქართული ოცნების კანდიდატი ხმებს მიიღებს ადმინისტრაციულ რესურსს. ახლა მე მგონი არ ახალს ვამბობ, არ ვამბობ რამეს ასაულს და არ ვამბობ რაღაც გასაცვლივრებას. ქართული ოცნება გადის ადმინისტრაციულ რესურსში, რაც დამღუპელია ისე ამ ქვეყნისთვის და ამ რესურსში შედის ის მოსამართლე, რომელმაც ის გაასამართლა და ახლა არ მითხრათ ის მოსამართლეები, ვინც რეპრესიებს ჩადიოდა, ის პროკურორები, ის პოლიციელები, ის ციხის ზედამხედველები, რომელიმე კაშობილია ან პასუხი აგენ რამეზე, ის რეპრესიები იმ ადამიანებმა რო ჩაატანეს, შეჭათ ხახვივით და ახლა ამგეს ემსახურებიან და აი რაღაცნაირად მე მაგალითად მიუხერხულებდი მის ადგილას ხმა მივიღო იმიდან ვინც დამიჭირა, ვინც გამაუბედურა, ვინც ციხეში მიტყა, ვინც დამაინვალიდა. არა და ეს არის რეალობა. რეალობა ხო, ახლა მე დაჟით ჯერ იმ რეპრესიების მომწყობლებს არავინ არ მინახია, ხო?
ერთი მიშას ვაბრალეთ ყველაფერს და რა თქმა უნდა მიშა იყო შემოქმედი, მაგრამ ვინც ამას მიშა ბრძანებებს გაცემა, ვინც ახორციელებდა ამას. იმგან რომელიმე დაჟილი არა გვინახია ჩვენ მე არა ყოველ შემთხვევაში თუ ვინმე რამე იცის ერთი მითხრას ახლა ერთი ორი ადამიანის გარდა ისინი არიან ისევე სასამართლოებში ისინი არიან ისევე პროკურორებში ასე რომ ცოტა ჩემთვის უხერხული იქნებოდა პირადად ჩემთვის იმ მოსამართის ხვით გევიმარჯო რომელმაც ტყილა დამიჭერა და ჩამაგდო ციხეში ბატონო გოგი რა შეგეხებათ თქვენ ხო თქვენ როგორ ფიქრობთ რატომ შეიძლება რომ დაგიჭირო მხარი ქუთაისელ კაცს ზესტაფონში და აი ჩვენ როცა თქვენ გქონდათ შეხვედრა იქ იყო ესეთი ინფორმაცია რომ ზესტაფონიდან იყო რაღაცა ძალიან მცირე რაოდენობა თვითონ ქალაქიდან ადამიანების შეხვედრაზე და ძირითადად მიმდებარე სოფლებიდან იყვნენ ჩამოსულები ზესტაფონის სოფლებიდან იყო კი? დიახ და აი ამასთან დაკავშირებითაც მინდა რომ ვკითხოთ, ანუ მხარდაჭერა თქვენი რატომ უნდა გქონდეთ ზესტაფონელებს, ანუ თქვენ არ ხართ იქაური. მოდი მე ასე ვიტყვი და ჩემ აზრს ჩამოგიყალიბებთ. ეს არის რაღაც კომუნისტური გადმონაშთი და მე მაგ თეორიას ზესტაფონელი ვარ, თბილისელი ვარ, კარლენოი ქუთაისელი ვარ და ვილკების გაყრა რო იციან რომ მესამე თაობა და იგი. მე მაგ თეორიას არ ვეთანხმები და ვთვლი ასე. ავიღოთ გინდა ზესტაფონზე, გინდა ქუთაისელზე. და გინდა თბილისელზე, აღარ რომ იციან თქვა 3 თაობის და 4 თაობის თბილისელი ვარ და იგი ვარ და იგი ვარ. თბილისელა ვთვლი იმ ადამიანს, ვინც თბილისით ცხოვრობს. თბილისში რო ცხოვრობს, იმით კი არა. თბილისით რო ცხოვრობს. თბილისის ტკივილის და სიხარულით ცხოვრობს. ახლა რომელიმე თბილისელია თუნდაც 2 საათი ჩამოსული თბილისში საცხოვრებლად, რომელიც მეტ კაი საქმეს აკეთებს თბილისისთვის, თუ 5 თაობის თბილისელი რომელიც დედას იმას თბილისს, აი ამის და რომელიმე თბილისელია. ჩემთვის ის ვინც თბილისით ცხოვრობს, ის ვინც ზესტაფონით ცხოვრობს და ის ვინც ქუთაისით ცხოვრობს და არა ქუთაისში ცხოვრობს. ცხოვრებით იქ ცხოვრობ, ამიტომ არ უნდა განისაზღვრებოდეს მაგარი ქუთაისელია თუ მაგარი ზესტაფონელი. მე ვიდები ერთ რამეს, მე რა რომ ქუთაისში ცხოვრობ. მე ცნობადობა აღარ მაგლია არც ზესტაფონში, არც თბილისში, არც კასპში და არც დუშეთში. მე ცნობადობა მაგ ყველგან აბსოლუტურად. აი როცა იქ თქვათ იქ შეხვედრაზე როცა საუბრობთ, მაშინ თქვათ აი რატო არ მოვიდნენ ის ადამიანები, ზესტაფონელები რატო არ მოვიდნენ? ეს არის სრულ ინფორმაცია, იქ იყო ზესტაფონელები, ისე უმეტესობა იყო სოფლებიდან, რა თქმა უნდა, ქალაქში ცხოვრობდნენ, ცალკე სპეციფიკური ხასიათი აქვს შოთაშორის. და ნუ კი, რა თქმა უნდა, ვაღიარებ, რომ თვითონ ქალაქში მცხოვრები ზესტაფონელები მეტი ნაკლები იყო, ვიდრე სოფელში მცხოვრები ზესტაფონელები, მაგრამ ზესტაფონელები იყვნენ. არაფერი, ნუ ახლა ხსნი ერთი რამით რა, იმ სოფელში რომლიდანაც უფრო მეტი იყვნენ, მეტი ახლო მეგობარი მყავს და მეტი ნაცნობი მყავს და ნუ ახლა იმგებს თხოვე და ისინი ჩამოვიდნენ, იმიტომ რომ ვერ მოვასწარი და ძლელია საერთოდ რესურსების გარეშე მთელ ზესტაფონს გააგები, ახლა გოგიწულაია თურმე პირველ საათზე აბა მერიასთან და ასაგრებს თავის თავს. ამის მიტანა ადამიანებთან ვერ მოვასწარი რა, მეტი არაფერი. ყოველ შემთხვევაში სხვა პარტიებიდან განსხვავებით, იგივე თუ გინდა ნაცსებიდან, იგივე თუ გინდა ოცნებიდან, მარშრუტკებით და მიკროავტობუსებით არ მომიყვანი არ არის. ყველა სოფლიდან იყო, ეგი თუ იმიდან იყო, წალენჯიხიდან ყველა იყო თავისი მოსული და ყველა ყოველ შემთხვევაში 10 ლიტრა ბენზინის არ გამიცია ვინმესთვის რომ არ იქა ხალხი ჩამომიყვანი. ყველანი ყველ მოსული ახლა აი აჩიო ახლა თვითონ ზესტაფონის რომელიმე ქუჩაში ცხოვრობდნენ თუ ზესტაფონის რომელი სოფელში ცხოვრობდნენ. იყვნენ ზესტაფონელი, ქუთაისელი იყო 3 სულ. ვინც მე მიშდა მაგალაში და რო ჩავედი, ჩავიყვანე ისინი. დანარჩენი ყველა ზესტაფონელი იყო. ახლა მივკითხონ სოფლელი იყო, ეგი თუ თვითონ ქალაქი. და რა მნიშვნელობა აქვს ამასეთი?
კი ბატონო და ასევე მინდა გითხოთ აი თქვენი გამოსვლები ყველა ვიცით რომ არის ეს ხმაურიანი პერფორმანსები გაქვთ ხოლმე და ყველას ახსოვს ეს კუბოების პერფორმანსი კუბოც თევზაობაც აი ეს კითხვა მინდა დაგისვათ აი როგორ ფიქრობთ ასეთი მეთოდი პოლიტიკური ბრძოლის რამდენად სჭირდება დღეს ხალხს და აი რატომ მიმართოთ ხოლმე მე სულ ამიხსნია ეს მაგალითად ქუთაისი ახლა ნუ პერფორმანსები ქუთაისში მაქვს ხო უმეტესი ნატარები და ნუ 1-2 თბილისშიდაც აი მაგალითად იყო რომელიღაცა ქუჩა იყო ორმო და ორმოები და იყო ეს მრავალი წრები და მივსულვარ და ბრიფინგი გამიკეთებია მოსახლეობასთან ერთად დამდგარვარ და თქვენი დედა და ეგი რა არის რას გავს და გააკეთეთ ამას შედეგი თითქმის არ მოყოლია მაგრამ როგორც კი პერფორმანსი მოვიფიქრე და თევზაობა დავიწყე და დასაცინი გავხადე ქუთაისის იმჟამდელი მერია და საერთოდ არსებული სიტუაცია იმ დღესვე თევზის ამოყვანიდან 3 საათში დაიწყე ნიგანა გზის დაგება და ამიდან გავაკეთე დასკვნა და ნუ აღა მანამდეაც ვფიქრობდი რომ აი ისეთი რამ უნდა მოვიფიქრო რაც აიძულებს ხელისუფლებას დასაცინი გახდება და აიძულებს ხელისუფლებას რეაგირება მოაყოლოს ამიტომ გადავედი პერფორმანსებზე და ახლა გულახდილადაც გეტყვი რომ არა პერფორმანსი ეს იმდენად არ გაშუქდებოდა მით ახლა ცენტრალური ტელევიზია იქნება იგი იმედი პირველი ახი გუსტავიური განსაკუთრებით ყველაზე მეტი მენუციო ყველაზე მეტ მაყურებელი ხარ ის ახლა ამნაირი თემით რომ ქუთაისში რომელიღაცა ქუჩაზე ორმოებია და ხელისუფლება არ აკეთებს იმას ის არ გაგიშუქებს და სწორიც იქნება ახლა მაგრამ ორმოებია თემყოყანაში და თბილისში მიაგაგე ორმოებს ახლა და საცა ქუთაისშიაც ორმოები ძალიან არ აინტერესებს მაგრამ როგორც კი პერფორმანსი გავაკეთე იმ წუთაზე გაგიშუკა და აქ ინტერესი იყო ორი რა თქმა უნდა გულახდილად რომ ერთი ისო შედეგი დამდგარიყო მეორე ისო ტელევიზიაში მომხდარიყო ამიტომ რომ ახლა ქუთაისიდან გაჭრა ცენტრალურ ტელევიზიებში საეთერო დრო და შენ გაგაშუქოთ ეს არის ძალიან ძნელი ახლა დამეთანხმეთ რა ამიტომ რომ ჩვენ და საუბედრო ცენტრალური ტელევიზია ქვია იმას და მთელი საქართველოს ტელევიზია მაგრამ აქ თბილისის ტელევიზიები სულ აბსოლუტურად იმიტომ ყველაფერი შუქდება მარტო თბილისი ახლა საცხა შეიძლება ჩაგაყვახოთ და ამას რომ მიაღწიო ამას ჭირდებოდა ასეთი რაღაცების დადგმა და კიდევაც მივაღწიე ამიტომ ვაკეთებ ამ პერფორმანსებს რომ ორი ერთი ცნობადობა ტელევიზიებში გაჭრა და შესვლა და მეორე შედეგის მიღწევა. აი როცა პერფორმანსებზე ვსაუბრობთ, აი ეს ვიდეო თქვენი ცნობილი რომელი? დროშაზე. ხო. ძალიან ისეთ გამოხმაურება ქონდა ხო, მე საზოგადოების მხრიდან აიტაცეს, ნუ ირონიული კომენტარიც იწერებოდა. როგორი მოქმედა თქვენზე ამ გამოხმაურებამ? როგორი ის ქონდათ? მე ვთვლი რომ ის იყო სირცხვილი ისეთი დროშის იქ დაკიდება და ახლა ამ დროშაზე ამ სიტყვებს მოყვა იქ რეაგირება და ის გახდა უფრო ცნობილი თუ არა ბრიფინგი იწყება სხვა თემით ბრიფინგი სხვა თემით დავიწყე იქ გზები იმ წინა ღამეს სოფლიო ჩემპიონატი ტარდება ახლა ხო საქართველოს ეგ არა ახლა ხო რაღაც დიდი ქვეყანა სადაც ალბათობა იმისი რომ რომელიმე სახეობის სოფლიო ჩემპიონატები გაიმართება პატარა ქვეყანა და ამნაირ რაღაცის მიღწევა და მით უმეტეს ქუთაისში სოფლიო ჩემპიონატი ახალგაზრდულია იგი თუ რა არის რა მნიშვნელობა სოფლიო ჩემპიონატი ტარდება და წინა ღამეს წვიმაში დაასხენ ასფალტი ის იყო სამაცხვინო სიტუაცია აი ყველა ვინც იყო კომაგები და იმიდან თავის ქვეყნებიდან ჩამოსული იმ თქვა სხვა ქვეყნებიდან ტურისტები სპორტული ტურიზმი ხო ყველა აი გაკვირვებული იყურებოდნენ წინა ღამეს დაასხენ ასფალტი ტროტუარები მოუწესრიგებელი დაყრილი ნაგავი ნარჩენები აგურები უბედურობა აი ორშვის ბიჭო ამით დავიწყე მაგრამ მე აღარ შევედი რა გავდაი დროშაც ზოიწოდი დროშაც მოვაყოლე ხო და იყო სიცხვილი და ყველაზე ტრამაზენი რა არის იმ დღეს როდესაც ეს დროშა და ის ჩემპიონატი გაიხსნა ის კვირა იყო სასესიო კვირა
მაშინ ქუთაისში იყო პარლამენტი ახლა რო წაგვართვენ და ტარი გამოასვენენ აქეთ ქუთაისში იყო პარლამენტი და ამ სოფლიო ჩემპიონატის გახსნაზე იჯდა 30 დეპუტატი გუბერნატორები რა ვიცი ნუ ხელისუფლების მაღალი ეშელონები ასე რომ თქვა და ერთს არ შეცვენია რომ ასეთი ლამაზად ფრიალობდა ყველა სახელმწიფოს დროშა და ჩვენი დროშა იყო ახლა იმას არ ვიტყვი რასაც ვამბობ ეს იყო საჯაყის სამარცხვინო სიტუაცია და ერთს არ უთქვია რა ბიჭო დავაი დილას გამოცვალეთ ეგ რა უბედურობაა ეს არის მე ფეხებზე კიდია დროშა და საერთოდ ყველაფერი და ირეგვის ფეხებზე კიდია იქანა მუდავსდნენ ხელისუფლების წარმომადგენლებს პროსტო ყელაობდნენ და ეს ამაზენი რომ შენ დროშას ასე ეკცევი ხელისუფლების წარმომადგენლები და ამას რა თქმა უნდა ჩემი რეაგირება მოყვა და მე აღარ ემოციურიც ვარ და რა გასაკვირია და ნუ ახლა მე დამსახურება არის ვანო ჯავახიშვილის რო რა ქვია მაგას გარე მიქსა თუ რას ქვია რა თქმა უნდა იმას ისედაც დიდი იგი მოყვა რეაქცია და რა თქმა უნდა იყო მაგრამ იმან უფრო მეტი შედეგი მოიტანა ვანომ რომ გარე მიქსა და ახლა რეაქციას რა ახლა მიცხა ჩემი მომხრე იქნება მიცხა არ იქნება რა მე საერთოდ Facebook-ზე აი ხო მაგინე მე აპასუხს აქვს რატო უნდა გაფსე ახლა მაგინოს იმას მისი აზრია იგი მაგაზეზე ვიხარჯები რა იმას დაუწებ ამას რატო წე მე შენი დედა მე იგი მოწეს მე შენი დედა ოჯე მე უნდა მჭო მე შენი დედა ოჯე და რა არაფერი რა აბა საერთოდ არ ვახცე მაგას ყურადღება ვკითხულობ მაგრამ არა მაგრა იგი არაფერს არ შოვი რა თუ გინდა ნახე ჩემი რამე კომენტარები ვინმე ისა თუ ვინმე წადია